გიშიასული სამსაჯი არ იმოს ჩაწოდება შედგება ჩაწოდება დარტყმა და ანგარიში გაიხსნა 1-0 ქუთაისის ტორპედო დაწინაურდა გიორგი გურული დასრულებამდე ტაბატაზენევი და დრუშთან ახლოს დრუშის გამორბენი დარტყმა ტექნიკური და 2-0 ბრავო დრუში ოჩა რა გოლი შეაგდო ახლა დრუშმა რა ტექნიკური დარტყმა როგორ გადააულო ცოცხალ კედელში გარფეხურთელებს ურთი და ჩასვა დანახორციელებს დარტყმას დარტყა საბანაძემ და ანგარიში ხდება 2-1 2-1 მერანმა მოახერხა ერთი გუნდის გაქრება სერგი ორბელაძე გუნდის კაპიტანი ატაკი შულაია და საქართველოს ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტი ლევან კობიაშვილი უკვე დავით ბუჯირი გენერალური დირექტორი ვიცე-პრეზიდენტი ამის ფეხბურთელები მოდით ჩვენს კიდევ ერთხელ გავეცნოთ სულ შემადგენლობას მარტვილისა დავით კუპატაძეს მარტვილ შემატკივრეს შვილი მიემართება თასის ძელში და აი აღმართა თასის ძელში ტორპედოს კაპიტანმა ქუთაისის ტორპედო 2016 წლის გარდამავალი სეზონის თასის მფლობელია ეიმობენ ტორპედოელი ფეხბურთელები ამ გამარჯვებას ძალიან ბედნიერი ვარ ამ ტიტულით რო თასი ავიღეთ ძალიან ვფიქრობ რომ კარგი თამაში გამოვიდა ულოცავ და ბიჭებს და მთლიანად ქუთაის ამ ტიტულს ორმაგად შემთთვის ბედნიერებაა ეს ფაქტი რომ ვარ ქუთაისელი ქუთაისთან მივაღწი ამ წარმატებას და ყველა თითოეულ ფეხბურთელს თითოეულ ვინც კი წვლილი შეიტანა ამ ყველაფერში ყველას ულოცავ და მთლიანად ქუთაის ძალიან კარგად ითამაშა მარტვილმა ჩემის აზრით გირსეული ფინალი გამოვიდა მე ულოცავ ყველას ჩვენს ბიჭებს თელ ქუთაის ამ ლამაზ და წინოლე გამარჯვებას. მე მინდა მადლობა გადავხადო ჩემ ბიჭებს ამ თავდადებისთვის და ცოტა მეტი გაბედულობა რო ქონოდა, დარწმუნებული ვარ შეიძლებოდა ამ თამაშის მოგებას. პირველი ტაიმი ძალიან გაგვიჭირდა, იმიტომ რომ სითამამე გვაკლდა. მეორე ტაიმში მოვიკრიბეთ ძალები და თითქმის შევძელით მოწინა აღდეგის მიჯაჭვება თავიანთ საჯარიმოსთან გოლიც გავიტანეთ, იყო რამოდენიმე მომენტი სამწუხაროდ ვერ გამოვიყენებ და დავამარცხეთ.